დღეს არის ბოლო დღე, გადავკეთეთ იმისა, ვიცით რომ არანაირი კანონი ჩვენი არ გაუტანიათ პარლამენტს. ვატკულებენ, უბრალოდ ეს არის ბაძლის წევა არჩევნებამდე, რომ გადააგონო როგორმე არჩევნები. ჩვენ ვითხოვთ, ჩვენი მოთხოვნების შესაძლებელი, ჩვენი მოთხოვნები არის მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი. შეწყვიტოს ამ პარლამენტმა მუშაობა, ვითხოვთ ამ პარლამენტის, როგორც პარლამენტარების, ესე პარლამენტის დემონტაჟი. ეს არის სიცხვილი საქართველოსთვის. ეს შენობა და ეს პარლამენტარები. დამპალი ბაგი! რაკიდა იმ მაგარ არ დაგვიჭერები, არანაირია. გამო ერთი წამი, რა გამო? არა, რა გამო? რა უნდა გადაიხდეს? იქა არ წა. იქა არ წა და არ დაგვიჭერები. ვინად? აი რა გამო? რა გამო? რა დაიგდება ჩვენში ფაქარკნო? გამოდით ყველა! გამოდით ყველა! გამოდით გარეთ ხარკნო! ჩვენ არ გვინდა ეს უარგისი პარლამენტი! ჩვენ გვინდა ისეთი პარლამენტი, რომელიც ხალხს დაიცავს, ხალხისგან იქნება, ხალხს კვერთით დაუდგება, ხალხის გაჭირებას გაიგებენ! ესენი ბიცალაკნილი მელა ნაციონალება, ხალხთა ნაცარ, ხალხთა სისტემა.